UEFA-ს პრეზიდენტმა ალექსანდრ ჩეფერინმა ევროპული კლუბების მართველებს წერილები გაუგზავნა, სადაც ჩემპიონთა ლიგის ფორმატის შეცვლის განხილვის გადადების გადაწყვეტილება მიიღო. ადრე ტურინის იუვენტუსისა და ევროპული კლუბების ასოციაციის ხელმძღვანელი ანდრია ანიელი ამჟამინდელ ფორმატს აკრიტიკებდა და მის შეცვლას ითხოვდა, რომელსაც დივიზიონების სისტემა ექნებოდა. კლუბებმა ჩეფერინის შეხვედრა 11 სექტემბერს დაუნიშნეს, თუმცა პრეზიდენტმა ის ჯერჯერობით გაურკვეველი ვადით გადადო.